Ეს ჩემთან გადაცემაში სტუმრად მომღერალი ოჯახი მოვიდა. შეეგებეთ ცოლქმარი თემური და ელიზა ბოჯგუები და მათი შვილები ვასო და ნიკოლოზ ბოჯგუები აპლოდისმენტები. გამარჯობა, ბატონებო. გამარჯობა. როგორ ბრძანდებით? აქეთაც გამარჯობა, იქეთაც გამარჯობა. ძალიან კარგად, ყველას გამარჯობა. ძალიან გიხარია. ბრძანდებით ფანტასტიკურად, იმიტომ რომ ხშირად უყურებთ თქვენს განუმეორებელ შოუს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, რომ მეწვიეთ გადაცემაში სტუმრა. ძალიან გამიხარდა, დარწმუნებული ვარ, ჩემს მაყურებელსაც გაუხარდება თქვენი დანახვა. დავიწყოთ საუბარი თქვენს ოჯახზე. 25 წელი ერთად მღერით თქვენ შვილებთან ერთად, ხო? ესე იგი 25. ცოტა კორექტივები შევიტანოთ. 30 წელი შეუსრულდა წელს ჩვენ ოჯახს. კი ბატონო, მეგობრიში. ისე და სტორია 25 წელი კი მღერიან. მღერი ხარ, ხო? კი. 25 წელია. სიმღერასთან დაკავშირებით ყველაფერი სწორია. ესე იგი შეიძლება ითქვას, რომ ოჯახში ჯერ დუეტით დაიწყო ყველა ფერი, შემდეგ ტრიოთი და შემდეგ კვარტეტით გაგრძელდა და კიდევ გაგრძელდება მერე, ნუ უფრო მეტი შეიძლება იყოს. აუცილებლად. სახლში ყველა მომღერლები ხართ, ბატონებო, და მუშაობით ვინ გამუშაობს ერთი, ეს მაინტერესებს მე. კი, ახლა ამ ბოლოს ნიკომ დაიწყო IT-შნიკად მუშაობა. და ჩვენი ტვინიკოსი. კი ბატონო. მთელი მუსიკალური არანჟის გაკეთება, რაღაც სადღაც კონცერტებზე რომ ვიდიოთ, მუსიკალური აი ეს მომენტები ნიკოს პეჭებზე გადადის. კი, გადადის. შეიძლება იყოს. ბატონო თემო, ნაჩხუბრებს თუ გიმღერიათ დუეტში, ისე რომ მაყურებელს და მსმენელს ხვენელი ვერ მიხვდარიყო, რომ ნაჩხუბრები იყავით. კი, ძალიან ხშირად არის. რაღაცა საიტი ისე არ გავიხედეს, რაღაც მიკროფონი ისე, ნუ ხო, ეს მომენტები არის. არა, მაგრამ აი შევხედავთ, ერთხელ გაუღივებ. მსმენელი ვერ ხვდება ვერაფერს, მაგრამ გავღერივა თან თვალებით მიდი საუბარი. სადიყავი ისე რომელსაც საქმის გარჩევა მიდის თვალები. ბეგრელები ხართ, ბეგრელები ბრძანდებით, ხო? ესეა. სამარგალო გვარი. სამარგალო, კი ბატონო, მე მეტი მეგრული აღარ ვიცი, ხო და სიმღერაშიც იცით ერთმანეთის გატანა ფაქტია მეგრელებმა, ხო? მეგრელები სახლში შემომტანები უფრო ხართ თუ გამტანები? სახლში შემომტანები. საქმე იმაშია, რომ საქმეს როცა ჭირდება გამტანები ვართ, როცა საქმეს ჭირდება შემომტანები. გააჩნიას. მეგრელის პასუხი კი არის, ნუ ყველა ნორმალური ადამიანის პასუხი არის და საერთოდ ადამიანისთვის, მამაკაცისთვის განსაკუთრებით, ნუ რატო მამაკაცისთვის, ყოველი ადამიანისთვის ყველაზე მთავარია რეპუტაცია. რა თქმა უნდა. თუ რა რეპუტაცია გაქვს შენ, ცხოვრების გზაზე მიდიხარ და ის გახსოვს, რომ ვთქვა შენი მშობლები, ხო, სადაც არ მივიდოდი ყველგან, ოი, პანტელეიმონ ბოჯგუაშვილი ხარ, ესა ისა და ეხაც ხშირად ხვდებით. ხშირად ხვდებით 60 წელიწადი ბავშვებს სიმღერას ასწავლიდა მამაჩემი. და ხშირად ხვდებით სოფლიოს სხვადასხვა კუთხეში ხალხს, რომლებსაც მამაჩემი ასწავლიდა. კი ბატონო. ამიტომ მეც მინდა რომ ჩემი შვილები სადმე რომ ხვდებიან და ვიღაცა ქვას არ ესურის და კი ბატონო, ისევე თბილად. აი ზუსტად ახლა ბიჭები ვახსენეთ და ნიკოლოსთან მინდა გადავიდე პირველი შეკითხვით. ელექტრონულ მუსიკას ხმნი? კი ბატონო. ახლა მარტივია ელექტრონული მუსიკის შექმნა და აი როდესაც შენი დედა და მამა მღეროდნენ, მაშინ ელექტროენერგია არ იყო საერთოდ, ელექტრონული მუსიკა კი არა, ისეთი პერიოდი იყო და ახლა შედარებით მარტივია. ნიკოლოს, სხვათაშორის მინდა გითხრა, რომ რაღაცით მე და შენ გავართ ერთმანეთს, იმიტომ რომ შენ ელექტრონულ მუსიკას ხმნი, მე ყოფილი ელექტრიკოსი ვარ. ვასო, ლონდონში სწავლობდი? ამ ლონდონში სწავლობდი და სულ ჯაბაკილაძე მახსენდება, მე ლონდონში სწავლობდი და ლონდონში მეგრული ჭრიდა? აი თუ დაუძახია ვინმე შორიდან მუჯორე გძიეო, აი მაგალითად ლონდონში შენთვის. თავი შეიძლება გაჩერებაზე ვიღაცას გავაჩერებდი ახლა. ხო და რა უთქი, მეგრულად უთქავს რამე? გიცნო. არა, ნუ რა ვიცი, ახლა მეგრული მე მგონია რომ საერთაშორისო. უნდა იყოს საერთაშორისო. რა თქმა უნდა ეგრევე. ესე იგი, ვასო ლონდონში სწავლობდა.
კი. ნიკოლოზ, შენ დუბლინში, შენ ირლანდია, შენ ლონდონი, ბრიტანეთი, ნუ რავი. შესვენების დროს შოტლანდიაში ხომ არ ხდებოდით ერთმანეთს? თავისუფალ დროს, არა? დაუბრუნდეთ ისევ მუსიკას და ვისაუბროთ თქვენს შემოქმედებაზე. თქვენი ერთ-ერთი ძველი და საკმაოდ ძალიან ცნობილი სიმღერა, ალო ალო ტაქსი. ეტყობა ორი დიპლომი გაქვთ, ორი ასეთი კარგი სიმღერა ტაქსი არ გამოვიდოდა, ბატონო. ტექსტის ავტორმა ეს ალო ალო ტაქსი ტექსტის დაწერის დროს ხომ არ გითხრათ ლარიც დაამატეთ და დავწერო? მაშინ რა ვიცი, იყო ლარები? Ну, машин, машин ჯერ კიდე არ იყო ლარები. Да, იყო машин, ალბათ, მანეთი. Ну, машин კიდე საბჭოთა კავშირი ინგრეოდა და რა ხდებოდა, არც მახსოვს ახლა მაგას. რაც იყო ის დაამატეთ. 1000-ის აი ტექსტის ავტორი ქეთი ბოჭკუანი თემურის. თქვენთან იმედზე მუშაობდით. ძმიშვილია და ამაზე ამ დასახელებაზე იყო ერთი ამბავი, ან თემი მოდი რა გეხოწები, არ გინდათ ალო ტაქსი. მოდი ცოტა შევცვალოთო, მაგრამ თემურას აქვს ესეთი პრინციპიალური ხედვა და არავითარ შემთხვევაში დაატოვებინა. არა, ნუ მე უცებ მივხვდი, რომ ეს ძალიან ხიტური ფრაზა იყო ალო ალო. ალო ტაქსი. Да, მახსოვს სამეგრელოში ფესტივალი ტარდებოდა მეგობრის სიმღერის და გამოვდივართ. ელხა. შუფიარადი, არაფერი არ არის. აი ხო გამრევა. იყო და. აი თემური აცხადებს მოკლედ ეს სიმღერა ეძღნება ყველა ტაქსისტებს, არა და ტაქსისტები ჩამწკრევებული იყვნენ, რომ დაიწყეს განათება. ვინც ტაქსის წაუღიღინებს ამ სიმღერას 50% რაღაცა ხუბრობა გაუშვა კიდევაც და ნუ ესე აი ბევრ ფენას მოერგო, შეიძლება ითქვას ეს სიმღერა და აი ტაქსის კონცერტებზე არ აქვს მნიშვნელობა, რომ მე ქვეყანაში ვარ ამ სიმღერას მომღერივარ. ტაქსი ხა მარტო ქართული ის არის და რუსული და რაღაცა ინგლისური, ყველაზე ეს მის და შეიძლება საერთაშორისო ენაზე დაწერილი. კი ბატონო. კიდევ ერთ-ერთი თქვენი სიმღერის სახელია ქორწილია. ო, კი. როგორ ფიქრობთ, ეს სიმღერა დაახლოებით რამდენ კაციანია? ეს ქორწილი. მე გეტყვი, ყველაზე დიდი რამდენ კაციანი ყოფილა, სადღაც 800 კაცი. 800 კაცი არის. თქვენი ეს რომელი ჯობია, ქორწილზე სიმღერა თუ ქორწილში სიმღერა? თავარია სიმღერა იყოს კარგი და ქორწილზე იქნება თუ ქორწილზე არ გააფუჭოს ქორწილი და ქორწილზე. თქვენი ერთ-ერთი სიმღერაა მეგრული და სხვათა შორის გელას ბენც აქვს ნამღერი ჩვენებს. ხო და გამიკვირდა თავიდან სიმართლე გითხრათ, ამ კახელმა კაცმა ასეთი კარგი მეგრული სიმღერა როგორ დაწერა თქო, მაგრამ იმიტომ რომ თვითონ გელა ამბობდა მაგ სიმღერაზე, ისო მარიო მომიტანა თავის დედულეთიდან კუბელმაო და ხოდა თურმე კაცს არ ყოფილა ამათი, მაგრამ გაკეთებ ნამღერი კარგი იყო. მე მინდა ეხლა ვთქვა, დიდი მადლობა გადაგიხადოთ. სადაც არ მოხდით ამ სიმღერის გაჟღერების მერე ტუსოვკებში იქეთ აქეთ ყველგან ამბობენ, რომ ეს ლამაზი მეგრელების კოლექტივია. კი ბატონო, მაშინ ბატონო თემურ, ბატონო ელიზა, ბიჭებო, ვისარგებლებთ ხოლმე შემთხვევით, ხო და სიმღერას მეგრული ძალიან ბევრი ნახვა აქვს, ძალიან YouTube-ზე, სოციალურ ძალიან ბევრი. ხო და მოკლედ მეგრელებს ერთმანეთის გატანაც შეუძლიათ და სხვების გატანაც. იმერლებისაც, აჭარლების, კახელების, რაჭველების, სვანების. ხო და ჩვენ მაყურებელიც რომ გავიტანოთ და ვასიამოვნოთ ჩვენს მაყურებელს ბოლომდე. თქვენი სტუმრობით ერთი სიმღერა რომ შემისრულოთ გადაცემაში თوارი თქვენს წინააღმდეგ. აი როგორი აუვაციები მოყვა. ასე ხოლმე შევასრულოთ, ისე უბრალოდ შემოვიარეთ, ვენახეთ, ჩაკხუტებით. დიდი მადლობა ბატონ თემურ, ბატონ ეზა სტუმრობისთვის. მინდა ხაზი გაუშვა, რომ ამ სიმღერის ტექსტის ავტორი არის ქეთევან ბერიაშვილი, მუსიკა თემურაზ ბოჭკუა და პროდიუსერება სიმღერის ზაზა ხუბუკელაშვილი. სადღაც გიორგი გაბუნიაც ჩავაკეთოთ მანდ, ესე იგი. გიორგი გაბუნიასთვის გავაკეთოთ სპეციალურ სიმღერას. აი ბრავო.